Alpine A10 ფრანგული ავტომწარმოებლის Alpine-ის შუაძრავიანი და უკანა ამძრავიანი სპორტული ავტომობილია, რომლის წარმოება 2017 წელს დაიწყო. A10-ის პირველი თაობა 1961-1977 წლებში იწარმოებოდა. 2017 წლის მოდელი Alpine-ის მცდელობაა საკულტო ავტომობილის რიმეიკისა თანამედროვე ეპოქაში. ამ ვიდეოში კი A10-ის მეორე თაობაზე ვისაუბრებ. Alpine A110-ის პირველი თაობა 2017 წლის ჟენევის ავტოშოუზე წარადგინეს. A110 ძალიან ჰგავს ორიგინალ მოდელს. მის გარე ვიზუალის ძირითადი ელემენტები 60-იანი წლების დიზაინის თანამედროვე ინტერპრეტაციაა. Alpine A110-ის ექსტერიერზე დიზაინერი დენიელ დენკოვი მუშაობდა, ხოლო ინტერიერის დიზაინზე ლორან ნეგრონი. Alpine A110-ის გული, მძარა, Nissan-ისა და Renault-ს ერთობლივი ნამუშევარია. 1.8 ლიტრიანი 1.4 ცილინდრიანი ტურბინირებული Renault TCE M5 PD. ეს ფრანგული-იაპონური აგრეგატი 7 ჩიჩქარიანი ავტომატური გადაცემათა კოლოფით 7 TC 300-ით აღიჭურვებოდა. Alpine A110-ის სულ სამი მოდიფიკაცია არსებობს: A110, A110S და A110R. Alpine A110 1103 კილოგრამს იწონის. 1.8 ლიტრიანი ძრავა 259 ცხენის ძალასა და 320 ნიუტონ-მეტრ საბრუნ მომენტს გამოიმუშავებს. 0-დან 100 კმ/სთ-მდე 85 წამში ჩქარდება, მაქსიმალური სიჩქარე 250 კმ/სთ შეადგენს. Alpine A110-ის წონა 1114 კილოგრამს შეადგენს. მისი ძრავა 288 ცხენის ძალასა და 320 ნიუტონ-მეტრს გამოიმუშავებს. 0-დან 100 კმ/სთ-მდე 4.4 წამში ჩქარდება. მისი მაქსიმალური სიჩქარე 260 კმ/სთ აღწევს. Alpine A110R ყველაზე სწრაფი მოდელია, რომელიც ავტოსპორტის მოყვარულებზეა გათვლილი. მისი წარმოება Alpine-მა 2022 წელს დაიწყო. ის 1082 კილოგრამს იწონის, მისი ძარა 296 ცხენის ძალასა და 340 ნიუტონ-მეტრ საბრუნ მომენტს გამოიმუშავებს. 0-დან 100 კმ/სთ-მდე 3.9 წამში ჩქარდება. მისი მაქსიმალური სიჩქარე 285 კმ/სთ შეადგენს. Alpine A110-ის ფილოსოფია წონისა და სიმძლავრის ბალანსია. ეს მოდელი მძღოლს თავასობს ჰარმონიას ქალაქსა და ტრეკს შორის.